ახლა კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა უნდა შემოგთავაზოთ ამჯერად ქართული ოცნების ცენტრალური ოფისიდან მაია ფანჯიგიძეს ვთავთ ეთერში. მან დატოვა სამსახური და მხარდაჭერა გამოუცხადა ქართულ ოცნებას. მისი სიდედრი ლალი ციხელაშვილი გახლავთ ბოლნისის ერთ-ერთი ზონის კოორდინატორი. გუჯა ჯაფარიძე წავიდა სიდედრის მოსანახულებლად და მას შემდეგ რაც იგი გამოვიდა მისი ოფისიდან მას დახვდა ორი შავი ფერის ჯიპი ძალით ჩასვეს მანქანაში და გაურკვეველი მიმართულებით წაიყვანეს. Am dromde ჩვენ არ ვიცით გოჩა ჯაფარიძის ადგილსამყოფელის შესახებ. ქარელში დააკავეს ჩვენი წარმომადგენელი ვახტანგ პერუნაშვილი. უწყებათა შორისმა კომისიამ მოგვაწოდა ინფორმაცია, რომ ეს პირი დააკავეს მართვის მოწმობის არქონის გამო. აღსანიშნავია, რომ მსგავსი დარღვევის შემთხვევაში გათვალისწინებულია ჯარიმა და არა დაკავება. და ბოლოს მინდა შევეხმიანო ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას იმის თაობაზე, თითქოს ქართული ოცნების ლაგოდეხის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ლუკა კურტანიძემ აქტივისტებთან ერთად ნაციონალური მოძრაობის ორი მხარდამჭერის ცემა. ეს არის სრული ტყუილი და დეზინფორმაცია. ლუკა კურტანიძე მართლაც მივიდა სოფელ ცოდნის კარში მერვე საარჩევნო უბნის ტერიტორიაზე, რადგან ჰქონდა ინფორმაცია საარჩევნო დარღვევების შესახებ. თუმცა არანაირ დაპირისპირებას და ცემის ფაქტს ადგილი არ ჰქონია. როგორც ჩანს, ხელისუფლებამ ამ დარღვევების დამალვა და გადაფარვა მოინდომა მორიგი პროვოკაციის მიზნით. და კიდევ ერთი ბოლო ინფორმაცია, რომელიც მოგვაწოდეს ბოლო წუთას, სასტიკად არის ნაცემი კოალიციის ვაკის ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარე ნიკუშა თევდორაძე და მისი ორი მეგობარი. თვითმხილველების თქმით, ერთ-ერთი მათგანი გადაყვანილია რესპუბლიკურ საავადმყოფოში, დანარჩენი ორი კი არის დაკავებული. ეს არის ყველა ის დარღვევა, რომელიც ჩვენთვის არის ცნობილი ამ წუთისთვის, რომელიც არის გადამოწმებული, რომელიც არის გაგზავნილი უწყებათა შორის კომისიაში და საერთაშორისო დამკვირვებლებთან. ჩვენ გვაქვს კიდევ ინფორმაცია, რომელსაც სჭირდება გადამოწმება და როდესაც გადამოწმებული იქნება ეს ინფორმაცია, რაღაცა სახით იქნება ეს ბრიფინგი თუ სხვა სახით, ჩვენ ამის შესახებ შეგატყობინებთ. ეხლა რადგანაც ძალიან ცოტა დრო რჩება 8 საათამდე, ხოლო 8 საათზე გამოცხადდება პირველი ეგზიტ პოლები, მინდა ამის შესახებ გავაკეთო მცირე კომენტარი. როგორც გითხარით, ჩვენ დღეს დილიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გვიკავშირდება სხვადასხვა მეთოდით. ზოგი კოლ-ცენტრის საშუალებით, ზოგი Facebook-ის საშუალებით, ზოგი მოდის. ყველას უნდა ჩვენთან ერთად ყოფნა ამ დროს. თქვენ ნახეთ, როდესაც მობრძანდით, რომ ჩვენი ეზო სრულად არ იყო მზად ამისათვის. ჩვენ არ ველოდით, რომ ამდენი ხალხი მოინდომებდა ჩვენთან ერთად ყოფნას 8 საათზე, როდესაც უნდა გამოცხადდეს ეგზიტ პოლები. ამიტომ ჩვენ ახლა ვცდილობთ, რომ ჩვენი მიმდებარე ტერიტორია გავანთავისუფლოთ, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს ჰქონდეს იქ დგომის საშუალება. თქვენც ამიტომ გითხარით, რომ 8 საათზე ჩვენ ყველანი ვიქნებით გარეთ, ვიქნებით ეზოში და თქვენ შეგიძლიათ იქ შემოგვიერთდეთ. რადგანაც იმ ხალხის რაოდენობა, ვისაც ძალიან უნდა ჩვენთან ერთად ყოფნა არის ძალიან დიდი და რადგანაც ჩვენი შტაბები არის პატარა და ხშირად ვიწრო ქუჩებზე. სწორედ ამის გამო გადავწყვიტეთ ჩვენ დღეს, რომ დაგვედგა ეკრანები ქალაქის რამდენიმე ადგილას, იმისათვის რომ არ იყოს ჭყლეტა და თავიდან ავიცილოთ ყველანაირი პროვოკაცია და ეს ყველაფერი მოხდეს მშვიდობიანად. ამისი განხორციელება ნახევარ დღეში, მას მერე რაც ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ, არც ისე იოლი აღმოჩნდა. მე არ ვიცი რა მდგომარეობაშია ახლა ეს ადგილები და არის თუ არა იქ უკვე დამონტაჟებული ეკრანები. თუ კი ეს ასე არ არის, 8 საათამდე მაინც საინტერესო იქ არაფერი არ ხდება, 8 საათის მერე იწყება საინტერესო ჩვენს მომხრეებს და მხარდამჭერებს, თუ კი უკვე მივიდნენ სადმე, ბოდიშლუხდით ამის გულისთვის ჩვენ ვეცდებით, რომ საღამოს განმავლობაში მათ ყველანაირი ინფორმაცია მივაწოდოთ. თუ ეს ვერ მოვახერხეთ, იმიტომ რომ არ არის იოლი ერთ დღეში უცებ 9 ეკრანი დადგა ქალაქში, ამისათვის ვთხოვთ, რომ გაგებით მოეკიდონ ამ ამბავს. გარდა ამისა, აი ახლა თქვენ ალბათ აკვირდებოდით მთელი დღის დინამიკას, დილით ის დარღვევები, ცემის ფაქტები ჩვენ დილით არ ქონია, საღამოსკენ უფრო გართულდა ვითარება, უფრო მძაფრი განცხადებების კეთება გვიწევს, რადგანაც არის უფრო მძაფრი ფაქტები, რაც უფრო ახლოვდება საარჩევნო უბნების დახურვის დრო. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ვთხოვოთ ჩვენ სამომრჩეველს და ჩვენს მხარდამჭერს, რომ იყვნენ ძალიან ფრთხილად
ეცადნონ რომ არ წამოეგონ არანაირ პროვოკაციას, შეინარჩუნონ სიმშვიდე, შეინარჩუნონ სიდინჯე, დარჩნენ საარჩევნო უბნებთან, რადგანაც არჩევნები და ხმის მიცემა და ყველაფერი მთელი პროცესი არის დამთავრებული მხოლოდ მაშინ, როდესაც საარჩევნო უბნიდან არის გამოსული ოქმი. ის, რასაც ჩვენ მოვისმენთ 8 საათზე, არის რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია თუ როგორი ოქმები გამოვა უბნიდან, ამიტომ ყველა უნდა იყოს მობილიზებული იმისათვის, რომ ბოლო წუთას არ მოხდეს რამე, არ მოხდეს დაპირისპირება და ყველაფერმა ჩაიაროს მშვიდობიანად. ამიტომ მოვუწოდებთ ჩვენს მომხრეებს, რომ მათი ნაწილი დარჩეს უბნებზე და იქ გააკონტროლოს ვითარება, რომ ყველაფერი იყოს წესრიგში, ხოლო ვისაც უნდა რომ შეუერთდეს ამ ერთობლივ ყურებას საინფორმაციო გამოშვებებისა, მათ რასაკვირველია შეუძლიათ მივიდნენ ან სპონტანურად არჩეულ ადგილებზე, ან ჩვენს მიერ დასახელებულ ადგილებზე, ალბათ ის ჯობია, იმიტომ რომ შერჩეულია ქალაქში. ეს იყო პირდაპირ ჩართვა კოალიცია ქართული ოცნების ოფისიდან მაია ფანჯიკიძემ სწორედ ეგზიტ პოლის შედეგებთან და ქუჩებში დამონტაჟებულ მონიტორებთან დაკავშირებით გააკეთა განცხადება, ასევე ბოლო ინფორმაცია მიაწოდა ჟურნალისტებს, რომ ნაცემია ვაკეში ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის ლიდერი ნიკუშა თევდორაძე ორ მეგობართან ერთად ერთ-ერთი მათგანი რესპუბლიკურ საავადმყოფოშია გადაყვანილი.